მოგესალმებით მეგობრებო, მოსკასა და ბანის ფეთლი უნდა დავარეაქტო. როგორც მირჩიეს, ალგორითმი დაგიჭერსო და ხალხი გამოგიწერსო ხო და დავაჭერინოთ, მოდი და გამომიწერეთ პირველ რიგში. დავიწყოთ ეხლა, რა ვიცი, მგონია რომ კაი ბეთლი იქნება, მგონია კი არა და ნაყურები მაქვს რატო გატყუებთ. ნაყურები მაქვს ფეთლი როგორც კი დავიდო მაშინ ვუყურე, ვიცი როგორიც არის, უბრალოდ ეხლა თავიდან უნდა გამოვცადო იგივე სიგიჯე და რავი, ვნახოთ როგორი რეაქცია გამოვა. ხო, თუ რეაქციები მოგეწონებათ, კიდე გადავიღებ, ასე რომ დააკომენტარეთ. დავიწყოთ ეხლა. ეს არის PVP Flows სეზონსგარე ბეტლი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! არ მჭირდება ჩემი სახელის გამოცხადება. ახლა მას თავისი სახელის გამოცხადება. Yeah. VST ESK VST-ს რეკლამაში ადგილი გამონახა მიშკამყლეობების კეთებაში პადელი კი ნახა ჯერ VST მერე ეს ტრეველი ბანი განსაკუთრებული ყლეა ბესტსელერი ვა! ძმაკაცი მყავს ორი გაბრიელი რა გაცინებს ერთი გაგაცივებს მეორე კი გაგაცილებს ქსელი სტაბილო მაგ მოვაყარო ორეგანო შენში კაცობას ვერ ვხედავ ხო და მომექალო აღარ ვიბეტლავებო და დუხზე მოერძა ილო ბერო შულთა ლიტერა და გულზე მოეშვა ფეხი ვერცად მოიკიდე შეიცვალე გუნდები შენ ხარ PVP-ს თვიური თვეში ერთხელ ბრუნდები. სიტყვა დამიხარჯე როდის უნდა მომცევალი კი შენ ხარ სტიქია დაგეგმილი არ იყავი და ახლა ვხვდები ჯიმა რა უნდა ვინ არის ბანი შენი საყვარელი რეპერიც ჩემი ძმაკაცი არის კაქტუსზე იბაზებს ვიცი კვიციონა ვარი რაც გინდა თქვი ეგ ტონები ჩემზე აღარ არის ქამარი და დესასწორზე დაგიდებ ყლეს მთელი გენგი მოეხმარეთ მარტო ვერ წაიღებს ზევიდან შენი გენგი ქვევიდან ისე მივა შუაში შენ იყავი ორგია გამოგივას და თუ კი ვერ შეძელით ჩემი დაგდება ერთად შენ წარმოგვიდე კი სირად მე სირიუს ბლექად მოვიტან ჩემ ფლოუ შენთან მოვიტან მოვიტან ჩემ ფლოუ შენთან მოვიდა ვიცი ეს ფლოუ არ გადება ამოდიდან იარები გამოყვა ომიდან next step. ცეცხლებს გაგახსენებ წვიმა გიხარია გოგოს მაგით მაინც დაასველებ. შემოვედი სფეროში და ბიგ სტეპა ბანი გაიგივებული ემინემთან არ დაიჯეროთ ეს ისტორია მის ხელა მოდიო ხმაზე მას ვით უნდა ვერ იყოს შენ რაპა ვერც ფიქრობ მოსკამ რა მიქარა მაგრამ თავში არეულობა მე საყვარელი ტიპია ძალიან რაღაცნაირი. საყვარელი ვარ, არც იქ არც აქ. გახურება ვერ გიშველა პელეს თვალში დაწერილმა ქულებმა რაღაც ყველა ჩვევა ბანი კურდღელს მიგიგავს ორ წუთზე დიდი რაუნდი მარტო PVP-ში აი რა საყვარელია ღმერთო. სულზევიდან გიყურებდი თუ კვლავ არ დაგავიწყდეს ფინალზე სირას მიყურებდი ისე მეტრა და 60 მოსკვა უყურებ და ზევიდან. ფინალი გამოაღვიდოთ ჩემი კრაუდია მძიდარი და მომხაცა და ჩემი ტექი მე ის ფინალი აგათა კრისტ რო ახსენებ შენ ლოკი ვარ ბასკერვილო ცხრანის ჭამით გინესის რეკორდებში ვერ შეხვალ შვილო თუ ამას დაერქვა ფინალი ფინალურია ფინიში ფინიშის ხაზთან მიმისჩინა დაბლით ვისადილო რად გაგადის აზონა დაირო და ფრენძონა ჩემთან არ გავა ექს კოვა აქ მე ვარ მეინ პერსონა ფიქრობ მაგ ვით არ ბოლას ტყუილად იმატებ წონას ვერაფერს მეტყვის საწყეს პატივს არ მივაგებ შეხსოვნას კოა ეს რო დამიყენე კოღომ რაღა ჭამოს არ ვარ სათამაშო და არც სათანადო დარმაბაზე დავდე შემდეგი შედევრი ნიკუშ ვერ გაუძლებ მაგ დროის მანქანა და გაზრდელს მოვლენ სუსტებს ეს პირველი რაუნდია ყველაფერი არ გინახავს მე თუ ფანჩი არ მაქვს მაშინ ეს ფანჩით გამილახავს შენი პირი თქვი შემდეგი ბიტი არის ჩემი ტაიფი ნუ გრცხვენია ბავშო აღიარე რომ ჩაიჯვი. ეს ტახას ლაინი იყო, მე მგონი თუ სწორად მახსოვს. გადავახალოთ. Eminem mode. Yeah, მე არა მაქვს პრინციპი ან მორალი ან ბედი, მელოდა აქ ხალხი და მაგიტო გამოვედი. ყველამ კარგად იცის მაიკს მე რის გამო ვდებდი. ჭრა დაკერვა PVP-ზე ჩემს წვეტში, ანუ ყველაფერს უჭრიან ხოლმე. ჩემზე რას გამოათრევდი? მოდი გამოვისწრო ბანი რატო გამოხვედი? მომინდა რომ სახით ვაწმენდინო მონოჰოლი ყველა ჭორი კანას დავუშალო მთელი ბოი ბენდი. ძმაკაცობა არ არის ვიღაცას ხელს თუ ჩაკიდებ. რამდენი ჭორიც მომიგონეთ იმდენჯერ ჩაგიდებ. ზუსტად მახსოვს ნუმერაცია რამდენ ვაბიჯე სახეზე, მაგრამ თქვენ აშკარად სხვა ტიპები ადიდეთ. ვაფშე რატო დაიშალეთ? რა კარგი გენგი იყავით? სპონსორმა ყუთი მოგცათ ალბათ ვერ გაიყავით. გაგიტყვათ ჩემგან ერთმანეთი რო ვერ დაიცავით. ან იქნებ ვინმეს გამო სხვა გოგო ვერ გაიცანით. რო გაიყო გზები არ მინდოდა ამისი თქმა. ბანის ვერ ვაჩერებ არ მინდოდა თავისი თქვა. რატო დაიშალეთ? მოდი გული გადაგვიშალე. იქნებ დიჩი მარგარიტმა შენი სამი სიტყვა. ია bow down მოსკა bow down დაგაჩოქა ერთმა რაუნდმა ფიქრობ რა უნდა ბანი ვინ არის? როცა ჩემპიონი ლაპარაკობს დაიჯვი სეზონობზე მოვიპარე შენი ნაჩუქარი ფინალი. ჯერ სკაიმ დაგაგდო მერე თოვლი დადნა ფინალში გაეწუწა რა ქრინჯობა იქადრა. ჯერ ტიპი ადგა რაღაც ბრონის ჟილეტი დადგა. მერე მაგ ბრონის ჟილეტი და მე ძალიან დავიქრინჯე, ანუ რა ეცვა პროსტა ტიპს. მომიწია მის ხო იცი შენც რო იციან მანდ რომ მე იაზვებოდი. ნაჩუქარი ფინალის გამო ზევიდან მიყურებდი არ იცოდი მეც რო შემხვდებოდი შენ ბოზო. ახლა გირჩევ როგორ უნდა დაიბრუნო დიდება. დღეს თუ მომიგებ აგიწევენ თამაშს.. ჯოხი ხმით იბაზრე დრამა ნარჩენ ჩვენ მივხედავთ ჟიურიში დავაყენებ თამადას. თამადა რატო იდგა ღალმა ჟიურიში, ბოდიში, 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 გადაწყვეტილე. ხდება ფანჩები გამოვედი რადგან ბეთლი მომენატრა თორე შენზე თესლი MC რო ვარ მაგას არ ჭირდება მსაჯები პანჩლაინი არ არის დინამიკი და ქარი ვარ შენ თუ ფანი გიგავი ამაში ხმალი ვარ ა შენ და ჰარა ხარ ეხა გიცანი ჰა ნიკი მოდი ერთი გაგვიკეთე პანი ვა კოათებ აღარ ჩამტხინე დეეტაკე დემონებს კრინჯის გავლა დამემართა გამიშვი ჩათვალე ეს ბეთლი მომიგე და ჩემზე თესლი რეპერი ამიდა თვალებით უყურებს ღმერთო. ამ ბავშვმა უნდა მოიგოს ეხლა რამე. მთავარია ჩემპიონის ვერსი მერე თქვენი ფლოუ იმდენი ბოღმა აღებინე შენგან გავაკეთე მასკარპონეს რეცეპტები და გამუღამებინო მნიშვნელოვანი ვარ შენ კი ვერ იტან პროსტა მე კი შენივე ბოსთან გეტყვი შენი და დროს კვლავ ხალხი ჩემო სასმენად მოვიდა ყველამ და პოსტა თორე ყველას კიდია პივი მისაყვარელი ლაინია ეს. ყველას კიდია პეპეს მემსმენს. მერე სეზონზე გამოვედი ძმაკაცები და გიგდე ბოლოს ავდექი და ჩემი ტრეკიც გაგამიქსიე. Yeah. Fuck out of here. მე ის ბავშვი რო ყვიროდა ეხა გავიაზრე რომ ნიკო იყო. და ბოდიში რომ ფიქრობდი რომ რატო ყვირის ეს ბავშვი თქო, მაგრამ ანუ 18 წლამდე ბავშვებს რატო უშვებენ იქ მართლა ვერ ვიგებ, არ უნდა შედიოდნენ წესით რა. ჯერ მარტო რა ლექსიკაა და რავი 18 წლამდე მე არ მოусმენდი, ანუ მე თვითონ არ მოусმენდი. არც ბავშვს არ მოვასმენიებდი ეს. დამაბრუნეო, კოას ცხოვრ და ჯიმა რა გინდოდა ცოდობი ისედაც მქონდა. ყველას ეწენება ვისთანაც კი ბიფი ქონდა, არის მოსიარულე ლუბრიკანტი მიკროფონთან. გირჩევ რომ დატოვო მონოჰოლი შენი ნებით, რადგან გიღიმით არ ნიშნავს რომ ვარ კეთილები. რეპერო კი არაა 12 სანდოზარო, ხო და გაჯვიპაჭკო შენ ნაბოზარო. მიდი იყო და ვერა უნდა დავიდარი ბანიზე, თუ კი ვერ გაითავისე ეს ბეთლი რატო გარიშქე? ჩაინიშნა ბეთლი, გოხსენი კარიბჭე პანჩების საცავიდან ამოვიღე თავი გავერთე. ტრაკი რო არ უნდა ლოკო გამიგონია, შენ ხარ მახარა და ფლოუ არის ჭყონია. ბიპოლარი რო ხარ ვაცოდინოთ მოსახლეობას, ჯერ გაგვიღიმებს და მერე იტყვის რამე ყლეობას. იმდენი მაგრამ რა გაც კი დგა რო დააროასთეს ხალხო, ანუ მახარა. ტეხავს, ნეტა ვიცოდე ბედინებს შენ რა დაგანათლა, რაც არ უნდა დაერეთლები და არ გამართლა. მიყურებდი ბალი როცა შედეგი დავდე, 10 სანტიმეტრი მოიკელი თუ გინდა მგავდე. მე მეგრელი ლანისტერი სისხლი მეტყობა ტანზე. მე თუ პატარა ვარ გათამაშებ სამეფო კარზე. Gang bang, თუ გინდა დავიწყო თავიდან, თავისი თავ თავიდან მე ვერ გაითავის ავისი ხალხმა ჩვენი ბეთლი ცალკე რა დრო აღიქვა. ქურთი ქართულ ენაზე და ჯამნად თავზე გაიჯვა. ჩემი მიწისძვრების შეიგრძელი ყველა ბალი და ნატო შხემა კართან ბალი შენ ხარ ჩემი მარიტა. ორი სიტყვა გარითმა გიო რუსია მერტა ჰუ. შენ ხარ მატილდა შენმა ვერც ერთმა დაკმა ვერავინ ვერ აპაუნსა. ყველა დარტყმა არის მძიმე რო წერტილი დაუსვა. ხო და ნიშანი არ არის შენი გამოძახილი. სანტა კლაუსის ტანზე ხარ და სად არის მარხილი. ეს რაუნდი მოსკას ჩემი აზრით ჩაუვარდა. ძალიან დორედ მიდის რა, ანუ ფლოუს ცვლილება რაღაცა არაფერი არ აქვს და ბეზრდება მე პირადად, მიუხედავად იმისა, რომ ორ წუთ ნახევარია თუ რაღაცა. ნუ, კრაუდსაც ეტყობა რომ ვერ ბაუნსობენ რა. მაგრამ მაინც მორჯულებადი. ხო და ჩუმად არავინ გაგვიგოს. ტრეპი კი უნდა მოვუწყო დღეს ჩვენს ამიგოს, მაგრამ ტირის ვერ აჩერებ და მიღმა რაც რამლები. როცა ტრაკში გავუკეთე ჩემი მწარე ვერსები, ხო და შეიღე სული ხოთი ცისფერო. შენ როგორ უნდა წამიწიო ბიჭო წისფერო, შენ ცოტა პირფერო, ცოტა მლიქმნელო და ასთვის არ იყოს ჯეო რეპის სტრიპერო. სიტყვა დავდე ბედზე ამას რო არ ვეალესები, მოსკამ რა სხვა შეასრულა და შეცვალა წესები. არ ერევა დიდების საქმეში უბრალო ბიჭია. მომიყევი როგორ შეგაფას აი იაგო ხვიჩია, მაგრამ რატო იაგო ეგ ვაფშე რა მოსატანი? ვნახე ლურჯი ავტობუსები შენს კლიპებში. ამის ტანს კი არა სულ სჭირდება სტერილიზაცია. ბევრი არასწორი ფული მოხვდა შენ ჯიბეში. ფოთის მერიამ კი ბანის ჯიბე გაასუქა. ხალხი აჯვამდა და ინსტაგრამი გააუქმა. იცოდე რომ შენთვის მენანება ფურთხიც, როცა ქართველობაში გჯობია ქურთი. ჩემი ძმაკაცები მაკითხავენ რჩევებით. შენ კი შუში შენობას აკითხავ ჩემებით. ისევ გამიყურე სელა სალამ შეგდგები. შენ აკეთებ მაგუს ტრაკით მე კი ტექსტებით. მე რამდენე გვამი ჩემ წინ მე კი ვერ ვძღები. უკვე მივირთვი სადილი შენ ხარ დესერტი. არ ელოდი რაც ხდება და ცრემლი გერევა. შენი დემენტორი გართმა ბედნიერებას. მერვე მილი გაიარე სცენარზე ერთი წერს. არ მე მოსკა აშკარად პოტერჰედია, ჯგუფშიც წერდნენ რომ პოტერჰედიაო და მაგის გამო, ანუ მარტო პოტერჰედობის გამო ვაფასებ მოსკას. ესე რომ არა და საერთოდ ანტიპათით ვიყავი განწყობილი. კაი. მორალს არც ერთი მორალი ბალი შენ არ გაყენებს ზიანს. მე ვამბობ სიმართლეს, იმიტომ რომ მამაჩემის გაზრდილი ვარ. ეს რაზეც ისია ეს ბავშვი. თვალცრემლიას შევეცი ჰიტლერს, შენ კი შეუერთდი ჰოლოკოსტის სიას. შეუვარდი ჰოლოკოსტის სიას. ანუ მოსკა ძალიან ბევრ სხვის ლაინებს იყენებდა. მე ვიკითხე და ანუ მესმის რომ ძალიან ქულ და კაი ლაინებია, მაგრამ შენიც უნდა გააკეთო ადამიანმა რამე. მე ალბათ ხვდებით ხო ვისკენ ვარ. ჩართე. ეს მაშინ ვიყიდე ბანიმ რომ მოიგო, ჩემ გავაწიე, კაი. ჩართე. იო. მასაყვარლად დგას მოსკაც რა, ანუ რას ვერჩი? ვითი წაია სხვათა შორის მომეწონეს. თერაპია უნდა ჩაგიტარო მოსკა დაძაბე გონება გაიხსენე ის მომენტი შენ აქ რომ გადაწყვიტე მოსვლა ალბათ ვერ გაიაზრე რა და გვხდებოდა მეორე აფერისტი სენაკელი ჰეიზენბერგი ვარ პროექტის თუ გინდა არ მოკლა ბოზო თქვი ჩემი სახელი ბანი ვაუ იე 2 მარტს გამოვდივარ და მთლიანად ცვლიან ფორმატს არ ვთამაშობ ფრენს ბიჭო არ ვუყურებ ნორმას ამიტომაც გადავიხარ ყველა მორალს ყველა პრინციპს ყველა მიცის რომ ახლა ჩემი ძლია ვდგე მარტო ვიკისრო თქვენი ბანდა თუ ბანდო ეს გუგა თუ ავთო თუ მეორე ჯერ ისევ ნიკისლავ და რო შეგახსენო ჩემი სახელი არ მჭირდება კუა არ ვიტანს ფლოუს. ჩემს ყველა წარმატებაზე შენ პატარავდები ანუ მგონია რომ მონოჰოლში ვედამთავრდები ფინალი რომ მოვიგე მაგ ღამეს როგორ გეძინა რო დაგაბულინგეთ ყველა ძალიან ხო არ გეწყინა შენ გული გერე ვარ რამე ნიჭი დამანათლესო და აგერ დრამინა და ვორონცოვზე ბედინა ასე ვა არ წიე ბოზო ფინალი მოვიგი არ წიე ბოზო ჩემპიონი ვარ და არ წიე შენ ძმაკაც მო ეს არ მომეწონა სხვათა შორის. კამარი ჩემი არ წიე ბოზო თვალებში მიყურე არ წიე ბოზო. მაგრამ მთლიანად დაგშალეთ არ წიე ბოზო მეტი ბოღმა მინდა არ წიე ბოზო. ია მომიწია დიდი ხანი მოსვლა გამოსულიყავი ბედზე რადგან მევასება პროსტა მონოჰოლში ვდგავარ ყველა გულა მიმაქვს სახლში აი ამას გეუბნებოდი, ცვლის ფლოუებს რა, მოსკასავით ერთნაირად არ მიდის. თუ კიდევ უპირებ პანჩლაინთან არევას მე ვარ ზარბაზანი შენ კი პროსტა საზარბაზნე ხორცი და თან აპირებენ YouTube-ზე დადებას. ია არაფერს განდობ ყველა ძმა კაცი ხარ არა ხარ სანდო. მკიდია მე თქვენი ბანდო და ლეიბლი თავზე გადაჯმულებს სულ ხვდები მარტო. არასდროს არაფერი არ გამოსდის და თანაც კითხვაც კი არ უჩნდება რატომ. ვერსების ამოჭრა კი არა ისეთებს დაგმარტებ ეს ბეტლი ვაფშე არ დადონ ია. ეს არის ჩემი დასახლება მე ან უკვე პრინციპს კან მოგვიწევ წაგება ეგ შენთვის არის ძმები თორე მე არ ეს ფლოუ სპანჯი რო იყო ვიდრე ამის. შენ ხარ გიგა კვეტენაძე რთული საკეთებელი მანქანა როცა გეტყვიან გარეპე გარეპე. ძალიან დიდი იმედგაცრუება არის მოსკას თავის ძმასთან ერთად თუ კალათბურთზე რო ატარებენ ვაუ მე კი ვარ უკარება ამ პროექტის ეს ნაშა ვერავინ მეპარება შენაირ ტიპებზე წერა ცოტა კი მეზარება შენ ხარ ტოტო ულტრა ზა, კაია. დაგება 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 აზრები იქნებ ისწავლო როგორ უნდა ხუმრობ ტოტოს გამიდის ეს ბიჭო. პირველ რიგში ვაზელინი ნუ ხარ ნუ ეტენები ვინც მოგიგო რემატჩი მაინც არ ჩარტარდება და უნდა გამიქაჩო. მგონი არასწორად გაიგე გამიქაჩო თვალები დამიქაჩე. ივას უკნინდა რა ყლე სახითაც ვიყურებდი ყოველთვის ეგეთი ბოღმიანი უნდა დარჩე. თუ არა გაქვს პანჩი მაშინ გეგმაბე ვერასდროს ვიქნებით შენ და მე. გამოვედგინათ სიბრალული შენ და მი. ისე ვევასები შენზე ვფიქრობ დღე-ღამე. ია მოსკა არის მონა ჩემი ყველა მონაცემი გააჩნია ჰოდა მოსაცემი მომცეს. ტამი არ მჭირდება მოსაწევი პროსტა ხუთი მოსაწვევი მინდა ყველა წევრი რო დაჩმორდეს ია. გადაწვით ყველა ეკრანი 2 მარტი არის ტრანი. ჯიჯია ეს ბავშვი ხალხო ხო გეუბნებით ჯიჯია. დღე როცა დაბრუნდა ბანი ვაუ! ძალიან კაი ხარ. ეს რაუნდი იყო რაღაცა არ ვიცი, ძალიან კაი. ბანი აბა რა ხალხო. ეს იყო ის, რასაც ელოდებოდით ამდენი ხანი? აბსოლუტურად. აბსოლუტურად. მაშინ მესამე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! Yeah. ბანი თვითონ შოუა არ გააჩნია მორალი. თუ შოუ ხარ გატრიალებ იღბლიანი ბორბალი. შენ თვითონ ახტები სიტყვას და მითხარი მე რა გიყო. არ უთქვამს არ გამოვალო ეგ უბრალოდ სქრიმი იყო. სკაისთან ბედზე მახსენა ივასთან ბედზე მახსენა. ჩემზე ლაინებს არ ხსნება მთელი სეზონი დამზევდა. ადე კი წაიღე ტიტული მაგრამ კაცის სახელი აღარ გაქვს. რუსია შენი ბრალია რომ ერთ-ერთი კამარია. ასე სხვის ლაინია. გახსოვთ ეს რომ ფლექსის ხოდი მქონდა. ნახუი ბიჭო ბედზე მოსკა მოვლდა. ო, ტიპები როგორ ბაუნსობენ იქ ცვეთში. მეც მინდა. ჰოლში მძიმედ მოხვდა. ისეთი ამაზრძენია რომ ყველა სურს ამის ცემა. უყვარს ბიფი რეპერებთან ბოლოს ტრაკის მიცემა. რეფერენსებით მოგიგებ ჩემთვის დასალევი ხარ მაგარი დასაჯმელი ხარ მაგრამ რა საყვარელი ხარ. სულ ჩემი თვალ წევდი თავს თუ პრიკუპში ჩამკეტეს შენ როცა შეგაშინეს მგლებმა ურეკავდი პანტერებს. ია ყველა მომეცნია და გამოიყენეს მომენტი რომ ვიყავი ჩუმად. ეშმაკის გამოღვიძება სურდა დიდი ხანი ფლოუები ჯოჯოხეთში ხურდა. დაუკითხავად შევაღე სამოთხის კარები ყველას ეგონა და ვეცი და აღადგინე ძალები ჩემი ფლოუ აზრაელის და მაგრიე ფასადები ამოვგიგე მარაგები და გადახე შედეგები. არწივი ვიტყვი რომ ნახო ვინ რა კაცია. ბანი შენი ტოლი ვარ მაგრამ შენთვის მე ვარძია. ბოდიდან ჯობს ოღონ შენგან არა მოსაზალები რო ვერ გათვალა თავს სიმართლეებს რო გადაიღალა საფლავი თვითონვე გაითხარა. იმის მაგივრად რომ ბიჭო ცოტა კაცობა გესწავლა დგახარ სირივით იძახი. ქუჩა არ ვიცი და რა ვქნა. დამოკიდებულება გაქვს ცუდი დავიწყოთ თავიდან როგორ წუხდი. ბრალია თავისი თავიდან გუნდი ჩასრულ საგდიო დასუნი. თუ. ყავდა სენაკი, მოსკა მიშველეო ერთხელ, ჩემი ეს არ ვიცი რა როდის იყო. ვიცი, კაი ხო. ნაფოსარო ბავშო, ვისი ღირსი არ ხარ მოკითხვის, ფემინურო ქალო, აზაზელი ტრეკებს მოგიზღვრის, ბალი ჩემ ბავშვს როგორ აპრაზებენ. გინება, მაგრამ ყლეს რო დაგიძახებ, ვიცი არ გეწყინება, ვიცი ეს თემა ათასჯერ გადახარშე უკვე ტვინში, მაგრამ რა ვქნა უნდა ვთქვა, კიდევ და 100 კიდევ პირში, შიშით მიყურებდი, როგორ არ დაგიწყო კაიფი, ბლოკთან ახლოს კი არ მოჯვი, ვიცი შიშით ჩაიჯვი, სულ ჩემი ღწევა დარჩება, ეგ პირველი სამოსელი, ველოდები სრულ ვერსიას, მე მოგიწყე გამოცდები, მე შენ თავიდან მახსოვხარ, ფოთიდან რო ჩამოხვედი, განა ცუდი ბავშვი იყავი, უბრალოდ ტახას გავდა ძალიან, ჩემს მაგრამ უკან დგანან ძმები, არც ერთი არის შენი ფანი, ხო და ყველა ერთ ხმად გეტყვით. იდი ვაუ. ფანი! გავამხნევათ ჩვენი ძმა კიდევ ერთხელ. TVP ვაუ. Flows მეორე სეზონის ჩემპიონი. ეხლა ნახე, ეხლა უყურე პროსტა ჩემი ბანი, ანუ ბანი რას გიზავს? ეხლა პროსტა უყურე. ეს ბავშვი როგორ ყვირილს? იკოს ბავშვი თუ ბოდიში, მაგრამ ანუ ბავშვებს იქ არაფერი საკმაოდ კი ერთხელ ვიმეორებ. იყო ალბათ რადგან მოყვა მიწისძვრა ბავშვებს ვანახოთ ამ პროექტში არ არის სისხლის ზღვრა. მოსკა ჩემი ძმაა ხალხო ფანჩებს არ უნდა ჩეკი. მოდი მე იქანე დამაყენე შენ აქ დადექი. ადგილი ვცვალო ჩვენ კომფორტის ზონაში მომყოფე. ბეთლი არა ამის და იმის ბეთლი იყო მე მგონი. მეწუწება მაკოფე სულ ერთად იკავით მარტო მე. აიწონა მე გადავწონე. მოსკა დებილია მარტო ზის. ვუნდერკინდი როგორც ამბობენ რა დავაკელი. ბიტზე კვლავ დამანგრეველი ვარ ფაქი და მაკაველი. მაკრატლი თუ გადაჭერი იკივლე და ვარ კარტელი. თან ახალი თან ვარ ძველი თან შემტევი თან ვარ მცველი. მეინსტრიმი თან ანდერი ეს რაუნდი დამქანცველი. მანამ დანა მამიწა და აჭარბებს მოლოდინებს. სანამ ბანი თესლად რეპავს მოსკა პროსტა ხროტინებს. ნუ ღმუი ხარ ბიჭო კავეჩივით გვიყურებს ხალხი. მეგრელების ჩემპიონთან და ისევ კრახი გაქვს დეჟავიუ და ცოტა მერიდე. მონოჰოლში არასდროს იქნება შენი დღე. I'm bringing sexy back ჯობდა ძველი ვერსი. ვარ მოსკა თუ ხუცესი ღვთისკაცია ნექვთი მე. ხარ ფრისტაილის მასალა პროსტა არ ხო ყველა ჩემპიონი რომ მეგრელია რა ხდება ვერ გავიგე იმერლებო რას აკეთებ? კამი. უშველე რაღაცა. მგონი მაგიტო ფიქრობს დღემდე რომ მოუგო ტაჰას. ია. მოუგო არა ეს. ვატრიალე ყველა ლეიბლი და ვბერდი ბოლო ვერსი არის ჩემში. ბეიბი გოუთი აღარ ვარ შემომერია მე ჭაღარა წვერში. არ გირჩევ გადამემტერო აქ დიდი აზრებია პატარა ვერში. ყლეზე მკიდია დღეს მოგება მოსკა და აცის თუ კაი ამბებში თუ გავატან. მოსკას აიბს თუ კი გავატან. ორი დღე და უკან დავიბრუნებ ერთი პატლეცი რო თავში დავარტყა. რეიტინგი თუ კი დავარდა ანუ ბანი ცოტა ავადა. რა გახუარ ვიბაზრო თქო რო დავკერო ჟიური და ათა ბაბადან. ია არ გამოვრიცხავ თან არ მგონია ბეთლი წავაგო. ხომ არ ჯობია ვერსი ვწერო და წესი ავაგო. ჩემი მტკივნეული რაუნდები ხატავს დიდ სურას. მოსკა ყლეზე მთავარია არ ეწყინოს გიგუნას. მაიკის საპირწონე მომითრიე და მოსკასთან ერთად დავაყლე. გიგო იმენა დაარვას და მალე გადაუარა. თუ შევმატებ ანუ მონოჰოლი კიდევ ერთხელ გავადით გორე. არ გდისავ არ გკითხავ ის სექს რისავ შენ მართლა არ ხარ კრისა მე ჰაიპი არაფრისგან. დღეს მოსკა in my prison ვარ კარცერი პითებს მიზანს. არ ვაშორებ ერთი ვერსი და ყველა მოჭამს მისას და გაგმიქსავს მონალიზა. რაუნდ. ძალიან კაი იყო. აი მესამე რაუნდი. მაგრამ ჩემი ფავორიტი მაინც მეორე რაუნდია ხალხო. ეხლა აქ რაც მოხდა, მე მგონი ყველამ ვიცით. მეგობრებო, მოკლედ სულ ეს იყო რეაქციის ვიდეო. რამდენჯერაც არ უნდა ვუყურო ამ ვიდეოს, <laughs> ამ ბეთლს, ზოგადად სულ ესეთი რეაქციები მექნება და ჩემთვის რაც არ უნდა სუბიექტური ვიყო, ბანი მოიგო ცალსახად. მართალია ბანი თქვა, რომ აი ბოლთას პოდკასტში თქვა ბანიმ, რომ ახლო იყო და მეგონა რომ შეიძლება წამეგო კიდევაცო. მაგრამ ჩემი აზრით ბანი მოიგო ცალსახად. თუ რეაქცია მოგეწონათ, დამიკომენტარეთ, რომ კიდე გადავიღო, თუ არ მოგეწონათ, ეგეც დამიკომენტარეთ, რომ აღარასდროს გადავიღო. და რა ვიცი, მადლობა ყურადღებისათვის, დალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ და ჯგუფი გვაქვს Facebook-ზე, სადაც ერთმანეთთან კონტაქტობთ, კომუნიკაცია გვაქვს მოკლედ და მანდაც შეგიძლიათ დაგვემატოთ..